მიუხედავად იმისა, რომ ამხელა ოჯახი და ძალიან დაკავებული იყავი, მე 55 წლის განმავლობაში მუშაობდი თეატრალურ უნივერსიტეტში სასცენო მეტყველების და მეტყველების კულტურის პედაგოგად. თული იყო, მაგრამ როცა გივი თბილისში იყო და არ იყო გადაღებებზე, მეხმარებოდა. ეხლაც დედა. ბებო. სავარზია სახლისი. მიუხედავად იმისა, რომ თქვა რამდენი წელიწადსა ვარ? 83. ცდილობ, რომ გაუძღვენ, მიუხედავად იმისა, რომ მაინც ასაკში ვარ. მაქვს სიცოცხლის წყურვილი, მინდა რომ კიდე დიდხან ვიცოცხლო, რომ ამათ მოუარო, დავეხმარო, რაღაცა რჩევები მივცე. რთულია გაძღოლა, მაგრამ რას იძახ? უნდა დედა იმიტომ ხარ, რომ დედამ ყველაფერი უნდა ითაოს, იკისროს და ყველას უნდა მოუაროს ამ ხრიებ. როცა პირადად გავიცანი გივი პერიკაშვილი, ეს იყო ერთი სხვრივ დაუჯერებელი, წარმოუდგენელი, შესანიშნავი დიდი ბედნიერება და ყოველივე ამის შემდეგ კიდევ უარესი ბედნიერება, ესე ვთქვათ, შემოსვლა მის ოჯახში. მართლა საოცარი ადამიანია, უფროსი მეგობარი უეცრად, რომელიც ყოველ წუთს, ყოველ წამს მზად არის დაგიჯდეს, გესაუბროს ნებისმიერ თემაზე. არასდროს არც ერთ წამი არ უგზნობინები არავის, რომ მე ახალი შემოსული ვარ, მე ახალი სიძე ვარ. არა, პირიქით, ძალიან ოჯახის, მაშინვე ოჯახის წევრად მიმიღეს, რომელსაც ყველა გვერდით დაუდგა. ზურა კი არის ჩემზე უფროსი, მაგრამ ჩემი ასაკის ადამიანია, რომელიც ყოველთვის, ყოველ წამს მზად არის ჩემთან იყოს. ქალბატონია, დამრიგებელი, პედაგოგი, რომლისგანაც ძალიან ბევრი რაღაც უნდა ისწავლო ადამიანმა და მე ყოველ წუთს ვცდილობ, რომ ყველა ჩემი ოჯახის წევრისგან აი ყოველდღიურად რაღაც ახალ-ახალი მივიღო. ვსწავლობ ყოველ დღე ახალს ქალბატონ მანანსკენ და მაქვს ის ბედნიერება, რომ სახლში მყავს პედაგოგი, სახლში მყავს ადამიანი, სახლში მყავს რეჟისორი, რომელიც ყოველ დღე რაღაც ახალს მასწავლებს.